ჩვენ უკვე ვისწავლეთ როგორ გავაკეთოთ პრეზენტაციები და ახლა მოდით ვისწავლოთ თუ როგორ გავუშვათ პრეზენტაცია დიდ ეკრანზე. მე გიორგი ვარ დათუკიშვილი და წარმოგიდგენთ Microsoft PowerPoint 2016-ის ვიდეო გაკვეთილებს. Menu რომელზეც ვისაუბრებთ გახლავთ ბრძანებას Menu Slideshow. Slideshow-ს Menu-ში ერთ-ერთი პირველი ბრძანება გახლავთ ბრძანება From Beginning, ანუ როგორ გავუშვათ პრეზენტაცია პირველივე სლაიდიდან. იგივე ბრძანება სრულდება კლავიატურით F5 და ასევე გეტყვით რომ თუ პირველ სლაიდზე გევარ, დავაწყებით ბრძანება Slideshow და გაეშვება პირდაპირ პრეზენტაცია. გასშვებული პრეზენტაცია გულისხმობს ეკრანზე დიდად გამოიტანოს ის, რასაც თქვენ აქამდე ქმნიდით. თუმცა პარალელურად, როდესაც პროექტორზე გაქვთ შეერთებული თქვენი ლეპტოპი, სამუშაო არის სრულიად სხვაგვარად გამოდის თქვენთან. თქვენთან გამოდის ეკრანი ასეთი, ასე ვთქვათ, ფორმით და თქვენ შეგიძლიათ დაინახოთ სხვადასხვა სლაიდის შემდეგ რა სლაიდი მოდის. ასევე, როდესაც პროექტორზე გაქვთ გამოსახულება, ანუ შეერთებული, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, რომ არის კიდევ დამატებითი ბრძანებები, რომელსაც ქვია მაგალითად Show Presentation View, ანუ ბრძანება აი ასეთი რეჟიმი. მაგალითად, ამ დროს თქვენი პრეზენტაცია არის, როგორც უკვე აღვნიშნე, დიდ ეკრანზე გაშვებული. თქვენ კი ხედავთ რომელი სლაიდის შემდეგ რა სლაიდი მოდის. აი მეორე, აი მესამე და ასე შემდეგ. შესაბამისად, თქვენ ესე მარტივად და მდორედ გადახიოდიხართ საუბრის დროს ახალ ასე ვთქვათ, ნაწილებზე. აი ასე მაგალითად შეიძლება ვთქვათ, რომ თქვენ ირჩევთ დაუშვათ კომპანიებს Orsay, Etamis, Elio, Gary Weber-ი პრომოდი, რომლებიც არიან მისამართებზე და სწორედ აი მისამართებზე გადაწყვეტ დროს შემდეგ იტყვით, რომ Pekinis 5 დაუშვათ Pekinis 29 თუ 23, ასევე არის ზოგიერთი ამ ბრენდ ჩამოთვლილი ბრენდიდან Eastpoint-ში და ასე შემდეგ. აქვე გვაქვს სხვადასხვა ტიპის ბრძანებები, მაგალითად სადაც ჩვენ შეგვიძლია დავუშვათ და მიუთითოთ კონკრეტულად თვითოული მათგანზე რაღაც დავუშვათ საუბრისას და აი ამისთვის ავირჩიოთ ბრძანება ფენი ან ლაზერი, ანუ ან პასტა, ან ფანქარი, უფრო პასტა და ან ლაზერი, ანუ თვითონ პოინტერი. აი მაგალითად ლაზერ პოინტერი და ესე ატარებთ ეკრანზე მას წითლად. ან შეგიძლიათ აირჩიოთ ფენი და უბრალოდ დაწეროთ, ან შემოხაზოთ დაუშვათ ბრენდი, რომელზეც იმ მომენტში საუბრობთ, დაუშვათ აი ესე. და აი ასეთი ფორმით. ასევე არის ბრძანება, რომ თქვენ გაუთიშოთ თქვენს მაყურებელს ეკრანი, შავთან გამოუჩინოთ, ან ეს შავ-თეთრი, ასე ვთქვათ, შეგიძლიათ აირჩიოთ ბრძანება, რომ იყოს თეთრი და არა შავი, ანუ აი ესე გათიშოთ ეკრანი და გამოაჩინოთ. ასევე ეკრანზე შეგიძლიათ მისცეთ ბრძანება, რომ ჩანდეს თუ არ ჩანდეს ის, რაც მოხაზეთ, აი მოხაზულები შეგიძლიათ გათიშოთ, აღარ ჩანდეს. და მოკლედ გააგრძელოთ. ერთადერთი კიდევ თემა, რომელიც ჩვენ დაგვჭა, გახლავთ თემა თუ რა არის ნოუთები. ნოუთების სანახავად მოდით დავასრულოთ პრეზენტაცია, აი მივცეთ end slideshow და მივცეთ შეინახოს თუ არა ინკის, ასე ვთქვათ, ის მონახაზები. ჩვენ ვთქვათ, რომ არ გვინდა შენახვა. და აი ამ შემთხვევაში ვნახოთ კიდევ ასეთი რაღაცა. ჩვენ შეგვიძლია პრეზენტაცია, როდესანამ ასე ვთქვათ, გავუშვებთ მას, ანუ სანამ ის ყავა slideshow-ზე, მივცეთ შემდეგი ტიპის ბრძანება. მაგალითად, ავირჩიოთ ბრძანება hide slide-ი, თუმცა ამას სხვა ვიდეოშიც ვნახავთ და ასევე კონკრეტულად მესამე სლაიდზე click to add note-ში ჩაუწეროთ რაღაც ტექსტი. მაგალითად ამ ტექსტში გვინდა რომ ჩავწეროთ, ან უბრალოდ მისამართების ტექსტში, აი note-ებში შეგვიძლია ჩავწეროთ მისამართი, საკონტაქტო მისამართი, რომელსაც ნუ ხმამაღლა არ ვიტყვით, უბრალოდ ხმამაღლა ვიტყვით, მაგრამ სლაიდზე არ ვაჩვენებთ. მაგალითად, ანუ ავიღეთ, დავაკოპირე, ჩამოვედი, აქ დავწერე და მაქვს ეს ტექსტი. როდესაც გავუშვი პრეზენტაცია დიდ ეკრანზე, ხედავთ თქვენ, რომ პრეზენტაციის დროს საერთოდ არ ჩანს მაგალითად ეს ნაწილები, მაგრამ თავისუფლად შეგვიძლია ნახოთ, რომ შემდეგ სლაიდზე, როდესაც გადავალ მისამართებზე, მე აქ ვედავ პეკინის 5, გახლავთ მისამართი კომპანიის ადრესი G, რომლის დავუშვათ ტელეფონის ნომერია 218-4914 და სამუშაო საათები 11:00-დან საღამოს 9 საათამდე. ანუ ეს ინფორმაცია, რომელსაც მე აქ ხედავ და ვკითხულობ, თქვენ ხედავთ, რომ მომხმარებლის ეკრანზე არ ჩანს. ანუ ეს არის ჩემი ეგრეთ წოდებული შპარგალკა იმისათვის, რომ მე
ნახსოვდეს რომ სლაიდზე რა უნდა ვილაპარაკო. შემიძლიათ მოვიყვანო პლუსით ან მინუსით, სწორედ ეს ნოუთები გამოდგება ეკრანზე, გამოჩნდება და იქნება გამოსაყენებელი საკმაოდ კარგად. ასევე გეტყვით რომ slideshow ბძანებაში, ანუ თუ პრეზენტაცია როგორ წარიმართება, არის კიდევ დაუშვათ სხვადასხვა ტიპი მენიუებისა. ეს გახლავთ custom slideshow, რომელიც ძალიან საინტერესო თემაა, თუმცა სხვა ვიდეოში შევეხებით. Setup slideshow, hide slide, rehearse timing, recording slideshow. ყველა ამ ბძანებას ჩვენ ცალ-ცალკე ვიდეოებში განვიხილავთ. მადლობა ყურადღებისათვის.